Avrupa Maksimumi. მოგესალმებით, თაობა მაქსიმუმი კვლავ სამხრეთის კარიბჭეს ეთერშია, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ ჰარის ოლიმპიადაზე, რომელიც საქართველოში წელს პირველად ტარდება და ატარებს განათლების საერთაშორისო აკადემია. ამ ოლიმპიადის დეტალებზე საერთაშორისო აკადემიის რეგიონული კოორდინატორი ირაკლი ქართველიშვილი გვესაუბრება. მოგესალმებით ირაკლი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით. პირველ რიგში გითხარი ამ ორგანიზაციის სახებ, ზოგადად ეს ოლიმპიადა ვისი ორგანიზებით ტარდება, ვინ არიან პარტნიორები და ასე შემდეგ, შემდეგ უკვე სხვა დეტალებზე ვისაუბრებთ. კი ბატონო, მოგესალმებით. პირველ რიგში სანამ ამაზე საუბარს დავიწყებდე, მინდა წარმატებები გისურვოთ ამ გადაცემაში. ამ პროექტს ატარებს განათლების საერთაშორისო აკადემია და მისი სახელი არის ჰარის ოლიმპიადა, რომელიც იქნება მასშტაბური. საქართველოში არის პირველად და მათ შორის არის ჩვენს რეგიონშიც, რომელმაც რეგისტრაცია უკვე დაიწყო და გაგრძელდება 21 მარტამდე. მთავარი მიზანი რა არის ოლიმპიადა? ოლიმპიადის მთავარი მიზანი არის, რომ ჩავრთოთ ბავშვები და გავხადოთ უფრო აქტიურები, იმიტომ რომ დღეს არ გვაქვს ჩვენს ქვეყანაში იმის ფუფუნება, რომ იყოს ძალიან ბევრი ესეთი პროექტი, ოლიმპიადა, არა მარტო ოლიმპიადა, სხვა პროექტებიც და ეს არის ერთ-ერთი იმის საშუალება, რომ გავააქტიროთ ბავშვები, ვაგრძნობინოთ თავი კონკურენტუნარიან გარემოში, რაც მომავალში მათ დაეხმარებათ. ხოლო და ახალციხეს მოიცავს და ახალციხის სკოლები ჩაერთვებიან ამ ოლიმპიადაში თუ მთელ რეგიონ, მთელს რეგიონზე? მადლობა, ძალიან კარგი კითხვა, ხშირად აინტერესებთ ეს. ანუ ეს იქნება უშუალოდ ახალციხის ნომერ 2 საჯარო სკოლაში გამართება პირველი ტური, მაგრამ დარეგისტრაცია შეუძლიათ ნებისმიერ ბავშვს, მაგალითად ნებისმიერ სოფლიდან შეუძლიათ დარეგისტრირდნენ და შემდეგ ჩაერთონ ოლიმპიადაში და სხვადასხვა რეგიონებშიც არის ესევე, უბრალოდ ეს რეგიონალური ცენტრები არჩეული ოლიმპიადის ჩატარების ადგილად, თორემ ნებისმიერ მსურველ შეუძლიათ დარეგისტრირდეს და ჩაერთოს. და მხოლოდ სკოლის მოსწავლეებს? კი, მეორე კლასიდან მე-11 კლასის ჩათვლით, ნუ მე-12 კლასიც გვინდოდა, მაგრამ იქიდან გამნა რომ ისინი არიან აბიტურიენტები და უფრო სხვა მეტი პრობლემა აქვთ ამ დროისთვის, ნუ ვერ ჩავრთეთ და ნუ პირველი კლასი იქიდან გამნა რომ პირველი კლასელები არიან და ინგლისურ ენაშია ეს ოლიმპიადა და იმდენად ვერ წარმოაჩენენ თავიანთ შესაძლებლობებს. მაინტერესებს კიდევ რა შეიძლება უკვე ტექნიკურ პროცედურებს უკვე აღნიშნე, რომ რეგისტრაცია დაწყებულია. აი რა ეტაპები უნდა გაიაროს ამ დარეგისტრირების პროცესში, როგორ გაიგეს მათ ამის შესახებ, რომ არსებობს ესეთი ოლიმპიადა და უნდა ჩატარდეს, ამ დეტალებზე უკვე საუბრობთ. როგორც თქვენ აღდგენთ, მე ვარ კოორდინატორი ახალციხეში, ჩემი ძალებით და მოხალისეების ძალებით დავდივარ სხვადასხვა სკოლებში და ვასწავლობ ბავშვებს ამ პროექტის სახებ. ხო, რაც შეეხება რეგისტრაცია, უნდა შევრზადნენ ოფიციალურ ვებგვერდზე ჰარიჩი, იქ იქნება რეგისტრაციის ღილაკი, დააწვევიან რეგისტრაციის ღილაკს, გაიხსნებათ გრაფას, რომელიც უნდა შეავსონ, ნუ მთავარ რაც არ უნდა დაავიდეთ, უნდა შეიყვანონ მობილური ტელეფონის ნომერი და იმეილი, სადაც მომავალში მიუვათ ის ანგარიში, სადაც უნდა ჩარიცხონ თანხა. და ნუ უფროსებიც უფრო ადვილი გასაგებია, ამიტომ მოუწოდებ, რომ მშობლებმა უფრო ნახონ ეს ყველაფერი, ვიდრე პატარა მოზარდებმა. ძალიან კარგი. აღნიშნე რა შეხვედრებიც გქონდა სკოლაში. რამდენად, ასე ვთქვათ, დიდი დაინტერესება გამოიწვია ამ შეხვედრების დროს ახალგაზრდებში, სწავლებში, თუნდაც პედაგოგებში? აი როგორი იყო მათი, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება ამ სიახლესთან? პირველ რიგში ვისარგებლებ შემთხვევით და მადლობას მოუხდი ქალაქ ახალციხის ნომერ 2 საჯარო სკოლის დირექტორს, რადგან მან ყოველგვარი უანგარო და ყველაფრის გარეშე დაგვითმოთ სკოლა, სადაც ჩატარდება ოლიმპიადა. ანუ კიდევ ერთხელ მადლობა ქალბატონ ბელას. ნუ სხვა სკოლებში, როდესაც შევდიოდი, დირექტორებს არ ქონდათ პრობლემა, იმიტომ რომ მათთვის პრიორიტეტი ენიჭება, რა თქმა უნდა, განათლებას. შევდიოდით ბავშვებთან და ვაცნობდით ამის შესახებ. დაინტერესება, ნუ რომ გითხრათ, ის რასაც ველოდი იყო თქო, არა, იმიტომ რომ სამწუხაროდ უფრო მეტი დიდ ინტერესს ველოდი ბავშვებისგან, იმიტომ რომ ნუ განათლებას ეხება ეს და არა რაიმე სხვას. მაგრამ იყო საკმაოდ დაინტერესება, გვისვამდნენ ბავშვები შეკითხვებს, როგორ, რანაირად. მაგრამ ჩემ და გასაკვირად უფრო დიდი ინტერესი წამოვიდა მასწავლებლების მხრიდან, ანუ მასწავლებლები უფრო ბევრ კითხვას გვისვამდნენ ჩვენ, ვიდრე უშუალოდ ბავშვები.
როგორ ფიქრობთ, ბავშვების მხრიდან რატომ არ წამოვიდეს უფრო დიდი მოლოდინი ინტერესი, რასაც თქვენ ელოდით? არ მინდა ესე სხვა ოლიმპიადებზე ცუდად ვისაუბრო, მაგრამ ერთ-ერთი ფაქტორი ის არის, რომ იმართება ბევრი ოლიმპიადა, ნუ ბევრი არა, მაგრამ საკმაოდ ოლიმპიადები, რომლებიც ბავშვებს, ესე რომ ვთქვათ, უფუჭებენ ხასიათს. მიდიან ბავშვები ამ ოლიმპიადებზე, ხვდება საშინელი გარემო, მაგალითად, როდესაც მეორე კლასელი ბავშვი მიდის ოლიმპიადაზე და შენ მას უდებს სადღაც მეხუთე კლასის მასალას, იმ ბავშვს ამაში აქ ფული გადახდილი, მას გული წყდება ამაზე, რომ ვერ გადადის შემდეგ ტურში ან თუნდაც სხვა რაღაც და მამან დიდი როლი ითამაშა იმაში, რომ სხვა ოლიმპიადებზეც უკვე გული აქვთ აცრუებული ბავშვებს და აღარ უნდათ, ესე რომ ვთქვათ რა. რაც შეეხება უშუალოდ რეგისტრაციის პროცესს, თუ გაქვთ თქვენ ამ წუთებში ახლა წვდომა და თუ იცით რამდენად, ასე ვთქვათ, აქტიურობენ მოსწავლეები, რამდენია დაახლოებით მათ დარეგისტრირებული? კი ბატონო, ნუ 50 ბავშვამდე უკვე არის დარეგისტრირებული, რაც ნუ ჩემ მოლოდინს ამბლად ვერ გადააჭარბა, იმიტომ რომ როცა ეს გეგმებოდა, ვფიქრობდი, რომ ნუ ძალიან ბევრი ბავშვი უნდა ჩართულიყო ამ პროექტში, მაგრამ ნუ ახალციხის მასშტაბით, ნუ 50 და საერთო მასშტაბით, ნუ თბილისი რა თქმა უნდა ლიდერობს, იმიტომ რომ მილიონიანი ქალაქია და ლიდერობს თბილისი, ნუ არის საკმაო რაოდენობა ქუთაისშიც, ფოთშიც, ზუგდიდშიც, მაგრამ ნუ ის მაინც მიხარია, რომ ახალციხეში ამდენი მაინც მოვიდა. ნუ ჯერ საწყისი ეტაპია, ნუ რამდენიმე დღე არაც გავაცანით ბავშვებს და უკვე 50 ბავშვი როა, ეს საკმაოდ მაჩვენებელია და ვიმედოვნებ, რომ 200-250 კაცამდე აუცილებლად ავალთ. ძალიან კარგი. უშუალოდ ამ გამოცდის კი არა და ოლიმპიადის პროცესს გამოცდის მსგავსი იქნება თუ ანუ როგორ რასაგნებში მოუწევთ ჩაბარება და რამდენად წეღან ამბობდით, რომ უმედები უცხოვდებათ მოსწავლეებს, იმიტომ რომ სხვა კლასის მასალებს უდებენ უკვე გამოცდაზე და ახლა როგორ იქნება, რამდენად იქნება ეს მათ მორგებული? კი ბატონო, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ბავშვებისთვის იოლი იყოს ეს, ნუ იოლი არა, ისეც არ იქნება, რომ ნუ ნებისმიერი ბავშვი მივიდეს და გადავიდეს მეორე ტურში. იქნება ჩვეულებრივად ტესტები და როდესაც კონკრეტულ ბარიერს, რომელსაც მომავალში დავაწესებ და გაგაცნობთ საზოგადოებას, იქნება, რომელიც ბავშვს ამ ბარიერს გადალახავს, გადავა მეორე ტურში. ჩვეულებრივი ტესტების სტილი იქნება და ნუ არ იქნება ისეთი რთული, ყველა კლასს ექნება თავისი მასალა, მეორე კლასელების მასალა, მესამე, მეოთხე და ესე შემდეგ. მაქსიმუმად კონტაქტი გაქვს ანუ მათ ციგნებთან, უშუალოდ ვნახულობთ მათ ციგნებს, რა სწავლობენ, როგორ სწავლობენ, რომ არ შეგვეშალოს ხელი და სხვა მასალა არ მიუტანოთ შემთხვევით. რაც შეეხება საგნებს, რაში მოუწევთ ეს კონკრეტული? ამ ეტაპზე ვინაიდან აღვნიშნეთ, რომ არის პირველი ოლიმპიადა, ბევრ საგანს ერთად ვერ შევეჭიდეთ, რა თქმა უნდა რთულია, ამიტომ პირველი იქნება მხოლოდ ინგლისურ ენაში, მაგრამ შემოდგომაზე გეგმავთ უკვე, რომ იყოს მათემატიკაში და ქართულში. და ვნახოთ, როგორ გაამართლებს. ჯერ ინგლისურზე ვართ დამოკიდებული, რომ დადოს რაღაც კონკრეტული შედეგი, მაჩვენებელი, რომ მაჩვენებლის შემდეგაც ჩვენ ვივარაუდებთ, რომ ან მაგათ ეხა რომ ახალციხეში მეტი ბავშვი არ დარეგისტრირდეს, ნუ მივხვდებით ლოგიკურად, რომ აქ შემდეგში ქართულ ენაში ჩატარებას ნუ შეიძლება აზრიც აღარ ქონდეს, იმიტომ რომ როცა ერთ საგანზე არის ჩვენ ინტერესი, შეიძლება სხვაზე საერთოდ აღარ გამოიჩინო ინტერესი, ამიტომ დამოკიდებული ვართ ინგლისურის ოლიმპიადაზე ჯერ, რომ გავიგოთ. როგორ გქონიათ, აი რა შედეგებით დასრულდება ეს ოლიმპიადა, რა მოლოდინი გაქვთ? ჩემი მოლოდინი არის საკმაოდ დიდი, იმიტომ რომ პირველი რაც არის, ანუ ჰარის ოლიმპიადა, სახელიც ძალიან კარგია და ბავშვებს უყვართ ჰარი პოტერი და ნუ იქნება ჩართულობა საკმაოდ, ნუ თბილისის მასშტაბით მაინც და ვფიქრობ, რომ იმხელა ჩართულობა იქნება, რომ იმედები გვექნება, რომ მომავალში ჩავატაროთ და ნუ იყო ესეთი ვარაუდები, რომ მომავალში იყოს კავკასიის მასშტაბითაც ეს ოლიმპიადა და საქართველოს ფარგლებსაც. საქართველოს ფარგლებს გაუწდეთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მარტო საქართველოში, სულ საქართველოში რო ჩავატაროთ, რუტინა იქნება ეგრეთ წოდებული და ძალიან ცუდი იქნება. ამიტომ რავი, მოლოდინი გვაქვს და იმედებიც გვაქვს და ვნახოთ, როგორ გაამართლებენ ჩვენი მოზარდები ჩვენს იმედებს. ძალიან კარგი. საუბრის დასაწყისში მაშინ, როდესაც რეგისტრაციის პროცესზე საუბრობთ, აღნიშნე, რომ თანხა ჰქონდა ჩასაწყისში. ანუ რა თანხებზე საუბარი, როდის რა თანხის გადახდა მოწევთ? აი ეს დეტალები თუ უთხრათ ჩვენს. კი ბატონო, პირველი ტური იქნება სულ რაღაც 5 ლარი. იქიდან გამომდინარე, რომ ნუ ყველა ვიცით ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა, აქედან გამომდინარე 5 ლარი არ არის ისეთი საგანგაშო თანხა. მაგალითისთვის რა ვიღოთ, მოზარდმა შეიძლება ერთი დღე რომ მივას სკოლაში არ იყიდოს ბუფეტში რაღაც საქმე და გადაიხადონ აქ მისმა მშობლებმა. პირველი ტური იქნება სულ რაღაც 5 ლარი, მეორე ტური იქნება 10 ლარი და მესამე ტური იქნება უფასო. ნუ ჯამში გამოდის 15 ლარი
და ესეც ერთ-ერთი იმის ვარაუდია, რომ ბავშვები მოვლენ, რომ 15 ლარი ამაზ ნაკლები თანხა არც ერთ ოლიმპიადას არ აქვს. ანუ 15 ლარიდან ზემოთ არის ყველა ოლიმპიადის ღირებულება. 15 ლარი, 18 ლარი, 20 ლარი, 25 ლარი. რაც შეიძლება გადახდას, თავიდანაც აღნიშნე, როდესაც შეავსებენ სარეგისტრაციო მულს, იქ იქნება მისაკითხებელი ტელეფონის ნომერი და იმეილი და შემდეგ ჩვენი კოორდინატორები უშუალოდ უკვე თბილისიდან დაუკავშირდებიან მათ და მიცემენ საბანკო ანგარიშს, სადაც ჩარიცხავენ თანხას. ძალიან კარგი და საინტერესოა ბარიერები პირველ ტურში, მეორე ტურში და მესამე ტურში, რა ბარიერების, რამდენ პროცენტიანი ბარიერის გადალახვა მოწევს? ანუ ნუ დაახლოებით რამდენი კითხვა იქნება? ნუ ეს ზუსტად არ გვაქვს შერჩეული, იმიტომ რომ ჯერ ვსწავლობთ ესე რომ ვთქვათ ბავშვებს, იმიტომ რომ ანუ ეხა მეორე კლასელი ბავში რომ ერთი საათი დავაჯინოთ, შეიძლება მან მას ტვინი გადაეღალოს ესე რომ ვთქვათ ამ გამოცდაზე და ვერ იქნას, ამიტომ ესე ზუსტად დაწესებული არ გვაქვს. შეიძლება მეორე, მესამე, მეოთხე კლასთვის იყოს ნაკლები დრო განკუთვნილი, მეხუთე, მეექვსე კლასთვის ცოტა მეტი და ნუ მე-11, მე-11 კლასისთვის აკე. Ну, სავარაუდოდ, როგორც ვარაუდოთ, იქნება 30-35%-იანი გამსვლელი ზღვარი, ანუ მაგათ თუ იყო 100 ქულიანი, ბავშვმა უნდა დააგროვოს, ანუ სავარაუდოდ 35 ქულა იმისთვის, რომ გავიდეს. თან ანუ რო წარმოვიდოთ 35 ქულაზე ნაკლები თუ აიღო ბავშვმა 100 ქულიან ტესტში, ნუ ის არც უნდა იყოს ამ ოლიმპიადაზე შემდეგ ტურში, იმიტომ რომ შემდეგ ტურში ლოგიკურად უფრო ძნელი მოვა და იქ საერთოდ ვეღარ აიღებს მაღალ ქულას, ამიტომ ქნება დაახლოებით 35%-ამდე ზღვარი და ბარიერი. და უკვე მესამე ტურში გამარჯვებულებისთვის უკვე, კი ბატონო, მესამე ტურში გამარჯვებულები პირველ, მეორე, მესამე ადგილოსნები დაჯილდოვდებიან, რა თქმა უნდა, და ეს იქნება ყველა კლასში ცალკე, ანუ მეორე კლასში ცალკე პირველი, მეორე, მესამე ადგილი. Ну მიიღებენ ფასიან საჩუქრებს ჩვენი სპონსორებისგან, რომელიც არის, ერთ-ერთი არის ჰოგვარტის ქართულ ბრიტანული სკოლა, კარიერული წინსვლის აკადემია და რაც ყველაზე მთავარია, როიალ ინგლის ცენტრი, რომელიც თბილისში ერთ-ერთი ყველაზე კარგი საშუალება იმის, რომ ინგლისურად განათლება მივიღოთ. ისინი გადასცემენ ფასიან პრიზებს, მიიღებენ ორენოვან სერტიფიკატებს და ნუ რაც ყველაზე მთავარია და რაც მგონია რაც უნდა მოუვიდნენ, ეს არის გამოცდილება, მიიღებენ ძალიან დიდ გამოცდილებას ამ ოლიმპიადაში და გამოცდიან საკუთარ თავს, იმიტომ რომ ყველა საინტერესებს თუ რა დონეზე იცის, მაგალითად ეხა ესა თუ ის საგანი. ეს იქნება მათთვის დონის გამსაზღვრელი ერთ-ერთი ფაქტორი. პირველი ტური 25 მარტს არის. კი ბატონო. მეორე და მესამე ტური 9 აპრილს და 29 აპრილს იქნება. და სამივე ტური იქნება ახალციხეში. არა, სამწუხაროდ ესე არ იქნება. პირველი ორი ტური იქნება ახალციხეში და მესამე ტური იქნება თბილისში, სავარაუდოდ ევროპის უნივერსიტეტში იქნება მესამე ტური. და ნუ თუ პირველ და მეორე ტურს ბავში გადალახავს, რავი, არ ამგონია რომ ვინმე პრობლემა შეექმნას იმის, რომ წამოვიდეს თბილისში და იქ უკვე იქ მოსინჯოს ძალები. თან ესე რომ ვთქვათ, აქ მაინც თავისი გარემოა, რაც არ უნდა იყოს ახალციხე თავის ქალაქში როა, თავისი გარემოა და უფრო კომფორტულად ვცნობს თავს და თბილისში როა, ნუ რა თქმა უნდა რთულია, რაც უფრო მე ვთქვი რომ უფრო კარგია ეს, იმიტომ რომ სუ ესე არ იქნება არასდროს რომ კომფორტულად იყო, კომფორტის ზონაში ყოველთვის ვერ ვიქნებით. ხანდახან გავდივართ კომფორტის ზონიდან და უნდა შეეჩვინონ უცხო გარემოსაც ბავშვები, ახალ გარემოს და რავი, კარგია რომ თბილისში იქნება მესამე ტური. ძალიან კარგი. რაოდენობა, მოსწავლების რაოდენობა, ასე ვთქვათ, განსაზღვრული არ არის, რომ ამდენი უნდა იყოს და 150. არა, არა, ჩვენ გაგვეხარდება, რომ აი მაგ 1000 ბავშვი რომ მოვიდეს ახალციხეში, რავი, ჩემზე ბედნიერი ადამიანი ალბათ 25 მარტს არ იქნება, იმიტომ რომ მინდა რომ ჩაერთონ ბავშვი, იმიტომ რომ არ არის ჩვენ ქალაქში, არ არსებობს დღეს ესეთი ოლიმპიადა ბევრი და ზოგადად არანაირი პროექტი არ კეთდება, ნუ 1-2 პროექტის გარდა და მინდა რომ ჩაერთონ მართლა ბავშვები და ეს იყო ერთ-ერთი საბაბი, რატოც მე ეს ოლიმპიადა აქ წამოვიღე. თორე ანუ არავინ არ ფიქრობდა რომ მაგათ ახალციხეში გავაკეთოთ ოლიმპიადაო, მაგრამ ნუ მე როგორღაც წვალებით თუ არა ეს ოლიმპიადა აქ წამოვიღე და მინდა რომ ჩაერთონ. არის ოლიმპიადა არა მარტო ახალციხეში, ზოგადად როგორც აღნიშნეთ, საქართველოში პირველად ტარდება, თუმცა ზოგადად ოლიმპიადების ასე ვთქვათ პრაქტიკა როგორია, რამდენად აქტიურები არიან ახალგაზრდები, რამდენად მოსწონთ ეს ოლიმპიადები? აი ამაზე დღესდღეობით ყველაზე კარგი ოლიმპიადა, რომელსაც მე რეკომენდაციას უწევ, არის ერთ-ერთი კინგსის ოლიმპიადა, რომელიც მართლა ორგანიზებული ოლიმპიადაა და ბავშვები ამ ეხა იყოს ხათაშორის პირველი ტური კინგსის. Ну არის ეროვნული სასწავლო ოლიმპიადა, რომელსაც განათლების
სამინისტრო ატარებს. Ну, практика, როგორც ჩვენ შევისწავლეთ, ესე ოლიმპიადების ბაზარი, ესე რომ ვთქვათ, არის საკმაოდ დაინტერესება ბავშვების მხრიდან, ну, უფრო მეტი დაინტერესება მოდის მშობლების მხრიდან, იმიტომ რომ, ну, მე 7 კლასამდე მაინც მშობლები კურირებენ მათ ფინანსებს, ბავშვების ფინანსებს და ну, რაც არ უნდა იყოს, ну, შეიძლება 5 ლარიც თვითონ ბავშვს არ აქვს, ისეც თხოვს მშობელს რომ მომეციო და როცა ინტერესდება მშობელი, უკვე თვითონ არეგისტრირებს და თვითონ უშვებს და თვითონ უხდის ამ ფულს. Да, ну, შობლებისგანაც და ბავშვებისგანაც არის საკმაოდ დაინტერესება. Ну, ესე არაფერი არ კეთდება დღეს, რომ არ შევისწავლოთ რაღაც და ესე უბრალოდ მოდი გავაკეთოთ, არ შეიძლება თუ შევისწავლეთ და ну, საკმაოდ დაინტერესება არის. ახალციხეში ну, მართალია, მცირედი, მაგრამ ну, დაინტერესება იმის საფუძველს გვაძლევს, რომ ჩავატაროთ აქ ოლიმპიადა. ძალიან კარგი, წარმატებებს გისურვებთ და ვიდრე ჩვენ გადაცემას დავასრულებდეთ, კიდევ ერთ კითხვაზეც რომ მიპასუხო, გარდა ჰარის ოლიმპიადისა, მე ვიცი რომ კიდევ ძალიან ბევრ საგანმანათლებლო პროექტებს უწევ კოორდინირებას. რა პროექტებია საგანმანათლებლო კუთხით, კიდევ რა პროექტები ტარდება თუნდაც სამცხე-ჯავახეთში, თუნდაც საქართველოში, იმისათვის რომ ახალგაზრდები მოსწავლეები თუ არა მარტო მოსწავლეები, სტუდენტებიც ჩაერთვნენ, დაინტერესდნენ და მეტი განათლება მიიღონ. კი ბატონო, ძალიან მეხარდა ეს კითხვა რომ დავამიშვით, იმიტომ რომ სულ მიყვარს ამაზე საუბარი. Окей, სამცხე ჯავახეთში, ესე რომ ვთქვათ, დღესდღეობით არსებობს მხოლოდ დემოკრატ მესხთა კავშირი, რომელიც უშუალოდ ბავშვებს ეხმარება მიიღონ არაფორმალური განათლება. Да, ну, это ძალიან чудя, мина. Тарис ახალგაზრდული ცენტრი, კი, ბევრი ორგანიზაცია პატარ-პატარა, ხო, მაგრამ ну, რომელიც ჩანს, ეს არის დემოკრატია. Ну, მე მაგათ ეხა რომ ვარ თბილისში და როცა ვადევნებ თვალყურს, რაც ჩანს, არის დემოკრატ მესხთა კავშირის გაკეთებული პროექტი, მათი ბავშვების აქტიობა და ესე შემდეგ. კი, მე მინდა მოუწოდო სხვადასხვა ორგანიზაციებს, რომ გააქტიურდნენ ჩვენს რეგიონში, მაგრამ ასევე თბილისში ძალიან ბევრი ორგანიზაცია, რომლებიც ბავშვებს ეხმარებიან განათლების არაფორმალური განათლების მიღებაში. ერთ-ერთი ესეთი არის ახალგაზრდების საზოგადოებრივი განვითარებისთვის, რომელთან ერთადაც ძალიან ბევრი პროექტი განვახორციელეთ. და მინდა რომ ბავშვებს თხოვო რომ ჩაერთონ ამ პროექტებში, იმიტომ რომ ეს არ არის მარტო გაკვეთილების გაცდენა, რასაც დღეს ისინი აკეთებენ. ბევრი ბავშვისთვის ტრენინგზე წასვლა არის მხოლოდ გაკვეთილის გაცდენა. მაგრამ ესე არ ხდება. უნდა წახვიდე ტრენინგზე იმით რომ მიიღო განათლება, მიიღო რაღაცა ცოდნა, რაც მომავალში გამოგადგება. ჩვენ უეცდებით უფრო კარიერული წინსვლის აკადემია, რომელიც ერთ-ერთი თანამშრომელია ჰარის ოლიმპიადის, ვაპირებთ ძალიან ბევრ ბანაკების გაკეთებას, ასევე ტრენინგების ჩატარებას და მე ვიქნები ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც ახალციხეში ჩამოიტანს ამ პროექტებს და განახორციელებს ბავშვებისთვის. მაგრამ მე მინდა ბავშვებს ვთხოვო, რომ აი ისინი უნდა, ანუ მათ თუ არ დაგვანახეს მოტივაცია და მონდომება, როდესაც შევალთ მათ კლასებში, როდესაც დავინახავთ და ჩვენ პროექტებს გავაცნოთ, მათგან თუ არ წამოვიდა დიდი აქტივობა, თვალანთებულებმა თუ არ გვიყურეს და ნუ თუ სახე ჩამოტირით და ნუ რა მინდა რომ წამოვიდე, ესეთ კითხვას რომ დაგვისმევთ, რა თქმა უნდა ჩვენც გვეკარგება ის ხალისი რომ გავაკეთოთ რაღაცა და ნუ სულ არ გავაკეთებთ ახალციხეში რაღაც 30 ბავშვისთვის და წავალ და თბილისში გავაკეთებ უფრო ბევრი ბავშვისთვის და იქ უფრო დიდ შედეგს დავდებ. მაგრამ მე ნუ გამოდიან მშობლები და ამბობენ რომ აი აქ არაფერი არ კეთდება და ნუ ვაკეთებთ, ჩართეთ თქვენი შვილები, გამოუშვით კიდევ ერთხელ. ანუ მშობელმა უნდა გადაიხადოს ეს თანხა, ბავშვი ვერ გადაიხდის. გამოუშვით ბავშვები და ჩვენ გპირდებით, რომ დავდებთ იმ შედეგს, რაც მათთვის საჭირო იქნება და მომავალში იქნებიან ისეთივე წარმატებულები, როგორებიც დღეს ბევრი სხვა არის. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. წარმატებებს გესურვებთ, იმედი მაქვს, რომ ძალიან ბევრი მოსწავლე ჩაერთვება ჰარის ოლიმპიადაში ჩვენ და მადლობას გეტყვი გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ დღევანდელ ჩვენს გადაცემის სტუმარი იყო განათლების საერთაშორისო აკადემიის რეგიონული კოორდინატორი ირაკლი ქართველიშვილი და საუბრობდით ჰარის ოლიმპიადაზე, რომელიც წელს საქართველოში და ახალციხეში მათ შორის პირველად იმართება და 25 მარტიდან დაიწყება უკვე პირველი ტური. მე აქვე გეტყვით იმასაც, რომ ჩვენი გადაცემის ნახვა ყოველ სამშაბათს 4 საათზე რადიოს პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ. მოსმენა, რაც შეეხება ვიდეო ვერსიის ნახვა, სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე SKNews-ზე შეგიძლიათ იხილოთ. მე კი საუკეთესო სურვილებით მომავალ სამშაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.